გამარჯობა, ამ ვიდეოში განახებთ დრაივერების ჩაწერის რამოდენიმე გზას. დაგიხსნით ორ ტიპს დრაივერებისას, რომელიც არის პირველი სისტემური დრაივერები, რომელიც არის საჭირო თითოეული ნაწილის ასამუშავებლად, ეს იქნება ვიდეო კარტა, დედაპლატა, პროცესორი თუ ასე შემდეგ, ხოლო მეორე პროგრამული დრაივერები, რომელიც არის საჭირო პროგრამების ასამუშავებლად. ესენი არის Visual C, DirectX, Net Framework და ასე შემდეგ. Პირველი ყველაზე ადვილი გზა ამის გასაკეთებლად არის ისეთი პროგრამის ჩაწერა, რომელიც ავტომატურად ასკანერებს კომპიუტერს და წერს ისეთ დრაივერებს, რომელიც ჭირდება. ან არ არის უკვე დაინსტალირებული. Windows 10 აქვს ფუნქცია, რომ ავტომატურად მოიძიოს და დაინსტალიროს დრაივერები, მაგრამ ზოგიერთი დრაივერი შეიძლება არ ჩაიწეროს. ამისთვის უმჯობესია გადავატაროთ ხოლმე მაინც რომელიმე სკანერი. Მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ თუ გამოიყენებთ DriverBox Solutions-ს ან მსგავს სხვა უფასო დრაივერის სკანერებს, შეიძლება მოყვეს რეკლამები და აუცილებლად გათიშით ისეთი რაღაცეები, რაც შეიძლება არ გჭირდებოდეთ, როგორც არის დამატებითი პროგრამები თუ რეკლამები. შემდეგ უკვე მოდის ნაწილების მიხედვით დრაივერების მოძიება და ხელით ჩაწერა. ამისთვის გვჭირდება პირველ რიგში CCleaner-ის სპესი, რომელიც გვეუბნება რა ნაწილები გვაქვს კომპიუტერში. შეგვიძლია გადმოვწეროთ. Free download, უფასო პროგრამა. Instalirit. Run. Ახლა როგორც ხედავთ, ამოაგდო ჩემი დედაპლატის მოდელი, შეგვიძლია თქვენ და სხვა ეწერება ალბათ, თუ სხვა დედაპლატა გაქვთ. შეგიძლიათ ის დააკოპიროთ მის სახელი. Და მოძებნოთ ჩაწერეთ სახელი დედაპლატის და მიაწერეთ drivers. Asus-ის დედაპლატა, ამიტომ Asus-ის საიტს ამოაგდებ ჩემ შემთხვევაში. Night Driven and Utilities. აქედან შეგვიძლია ვირჩიოთ რომელ Windows-ს ვიყენებთ და უკვე ამოაგდებს რომელი დრაივერები არის ბოლო მოდელები და შეგვიძლია სათითაოდ გადმოწეროთ ინტერნეტის, ჩიპსეტის, აუდიოს და ასე შემდეგ ყველა დრაივერი. მაგრამ ეს დრაივერები არ შეიცავს ვიდეო კარტას. ვიდეო კარტა თუ გვაქვს ჩაყენებული რომელიმე, უნდა ამ ვიდეო კარტის სახელი მოძებნოთ და ისე გადმოწეროთ დრაივერი. მაგალითად მე მაქვს GTX 1050, ამიტომ შემდივარ Nvidia საიტზე. შემდეგ ვაჭერ drivers. აქედან ვეძებ GeForce. შემდეგ სერია რომელიც მაქვს, 1000 სერია. ჯერ და ვირჩევ იმ მოდელს რომელიც მიღენია კომპიუტერში. შემდეგ ოპერატიულ სისტემას ავტომატურად დააფიქსირებ Windows 10-ია და search. აქედან ამოაგდებს ვიდეო კარტას, რომელიც გამომადგება. შეგვიძლია ეს გადმოწეროთ და დაინსტალიროთ. მოგვი დაინსტალირებული მაქვს, ამიტომ არ გჭირდება ეს. ანუ ამით უკვე აღვხსენით ხელით როგორ შეგვიძლია დრაივერების გადმოწერა და დაინსტალირება. პირველი აღვხსენით უკვე ავტომატურად პროგრამა რო გადმოწეროთ, იმან დაასკანეროს და დაინსტალიროს. ხოლო ახლა განახებთ უკვე როგორ შეგვიძლია გადმოუწეროთ system library driver-ები, ანუ პროგრამული driver-ები. საშუალოდ უმეტესად გვჭირდება ჩვენ სამი ტიპის ეს პროგრამა, ეს არის Microsoft Visual C. შევდივარ პირველ საიტზე Microsoft-ზე. და გვიჩვენებს საიდან რა შეგვიძლია გადმოვწეროთ. სხვადასხვა წლების ვერსია. იგივენაირად შეგვიძლია მოვძებნოთ Net Framework. და გადმოვწეროთ აქაც სათითაოდ ძველი ვერსიები ცოტა გვჭირდება და ახლავით. და ასევე DirectX. Download პირდაპირ. და გადმოწერას დაიწყოს. მაგრამ მე დიდი ხნის განმავლობაში ვეძებდი პროგრამას, რომელიც ავტომატურად გააკეთებდა ამ ყველაფერს და მაქვს მეგაზე ატვირთული, რომელიც არის All in One Runtimes, რომელიც შეიცავს Net Framework-ებსაც, Microsoft Visual C-საც და DirectX-საც. შეგიძლიათ ეს გადმოწეროთ. Links ჩავაგდებ განმარტებაში, რომ ადვილად შეძლოთ ამის გადმოწერა. გადმოწერის შემდეგ შეგიძლიათ ეს პროგრამა გახსნათ. ეს არის ეს პროგრამა.
აქა მოგდებს იმ დრაივერებს, რომელიც არ გაქვთ დაინსტალირებული, ჩემ შემთხვევაში უმეტესობა დაინსტალირებული, ამიტომ არც ერთი არ ამოაგდო. და თქვენ შემთხვევაში ისინი მოდიშეთ, რომელიც დაინსტალებას გჭირდებათ და დაჭირთ ინსტალ. შემდეგ დაელოდეთ მარჯვნივ ამ უჯრაში, ჩამოეწერება რას დაინსტალირებს, შეიძლება ძველი ვერსიები ანინსტალაცია გააკეთოს და ახლა დაინსტალიროს და რომ მორჩება, მიხვდებით და მზადაა უკვე ყველაფერი. ანუ რა ვახსენეთ ამ ვიდეოში? პირველი პროგრამა, რომელიც ასკანერებს კომპიუტერს და ავტომატურად აყენებს დრაივერებს, თუ რამე მოხდა და ამან არ უშველა ან არ გვინდა ამის გამოყენება, შეგვიძლია ხელით მოძენოთ დრაივერის სახელი აი ამ პროგრამით, სპესე, დედაპლატის მეშვეობით. მოძებნ დედაპლატის სახელს, იმის მიხედვით შევალთ იმ დედაპლატის საიტზე და ჩვენ მოდელის დრაივერებს გადმოვწერთ, მაგრამ ვიდეო კარტისთვის ცალკე გვჭირდება. მოძებნოთ, ანუ ვიდეო კარტის სახელით მოძებნით მის დრაივერს, AMD იქნება ეს თუ NVIDIA, ოფიციალურ საიტებზე იქნება. ისიც გაითვალისწინეთ, თუ ინტეგრირებული ვიდეო კარტა გაქვთ, ანუ პროცესორშია ჩაშენებული ვიდეო კარტა, არ დაგჭირდებათ ვიდეო კარტის დრაივერის გადმოწერა, რადგან პროცესორის დრაივერის დაყენებისას, ანუ დედაპლატის საიტზე როცა შევდივართ, იქიდან დრაივერს გადმოწერთ, ჩიპსეტის და VGA drivers შევიდეთ. აი VGA driver-ი. თუ მე ვიდეო კარტა არ მქონდა და პროცესორის ინტეგრირებული ვიდეო კარტას ვიყენებდი, აი ამ დრაივერის დაყენების შემდეგ, VGA drivers დაყენების შემდეგ ამ ვიდეო კარტის დრაივერს დააყენებდა და პრობლემა აღარ იქნებოდა. მაგრამ ვინაიდან უმეტესად ვიდეო კარტა ჩასმული აქვს დამატებით, დაგჭირდება ვიდეო კარტის სახელით მოძებნა დრაივერის და იმის გადმოწერა, რაც უკვე გაჩვენეთ როგორ ხდება. ხოლო ამ ყველაფრის მერე შეიძლება პროგრამულად რაღაცა პრობლემა შეექმნას კომპიუტერს, მაგალითად DirectX-ის DLL ფაილები არ ქონდეს ან Microsoft Visual C Net Framework-ი, და ამიტომ უკვე მოგეცით ეს ლინკიც, საიდანაც შეგიძლიათ გადმოწეროთ ეს აპლიკაცია, რომელიც ავტომატურად დაინსტალებს ამ ყველაფერს. ან ხელით შეგიძლიათ მოძებნოთ Microsoft-ის საიტზე Net Framework-იც, DirectX-იც და Visual C-ც. თუ ეს ვიდეო დაგეხმართა, აუცილებლად გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო და მომავალ შეხვედრამდე.